თვითმყოფობის მცდელობა საქართველოს ბანკის წინ დია ხამაშურიძეს. საქართველოს ბანკისგან სესხი 1.300.000 ლარი ჰქონდა აღებული, 1.200.000 მან უკვე გადაიხადა ლეიბორისტულმა პარტიამ და დია ხამაშურიძის ოჯახის წევრებმა საქართველოს ბანკის ცენტრალური ოფისის წინ აქცია გამართეს და ვალის გადავადება მოითხოვეს. მათი განცხადებით ბანკმა უკვე მიითვისა მათი ბინები თბილისსა და ქუთაისში, ასევე ის ფართები, რომლის გამოც სესხი ჰქონდათ გამოტანილი. ბანკის ვალი ხამაშურიძეების ოჯახს თითქმის დაფარული აქვს. Saakashvili's control question of the bank. I have to say that the bank is a Romli's Hemzwanelis, the premier is Zma, Batoni Gilauri, Sulskhdi, Sakartulus Musakhleubas, Tavisi Hachagubi, Reketit, Mevakhseubit, Pakturat, Adamianis, Kamutanil Credit, Tahuruliabt, Magra Maitsliana Tangarishubin Credits, Artus Pelaperi, Sakhli, Kari. Is Koneva, Romlis Tisas Gamoitan is credited. I'm going to go to the hospital.